საქართველოს პირველია რეგიონში, ვისთანაც ევროჯასტმა თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება გააფორმა. ეს კი ქვეყნისთვის ნიშნავს ახალ შესაძლებლობებს საერთაშორისო დანაშაულთან და ტერორიზმთან ბრძოლის მიმართულებით. მოლაპარაკებები, რომელიც 2015 წლიდან მიმდინარეობდა, წარმატებით დასრულდა და შეთანხმება ოფიციალურად გაფორმდა. საქართველოს იუსტიციის მინისტრმა, გენერალურმა პროკურორმა და ევროჯასტის პრეზიდენტმა დოკუმენტს ხელი ჰააგაში მოაწერეს. ჰააგაშია ქეთევან ქართავაც. ჰააგაში გაფორმებული ხელშეკრულება საქართველოსა და ევროჯასტ შორის საქართველოს მისცემს შესაძლებლობას, რომ კონდეს წვდომა ერთიან სისტემასთან და სწრაფად და ეფექტიანად გაცვლოს ინფორმაცია ევროჯასტის წარმომადგენლებთან, რაც თავის მხრივ ემსახურება ბრძოლას ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ. დღეს პრესკონფერენციაზე ჰააგაში ითქვა, რომ ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა არის მთავარი პრიორიტეტი, ვინაიდან ეს საფრთხეს უქმნის ევროპაში უსაფრთხოებას და ეხება არამარტო წევრ სახელმწიფოებს, ორგანიზაციის არამედ არაწევრებსაც. ხელშეკრულება თანამშრომლობის შესახებ გაფორმებული აქვს ევროჯას 11 ქვეყანასთან, მათ შორის მოლდოვასთან, ლიხტენშტეინთან, შეერთებულ შტატებთან, უკრაინასთან და დღეს უკვე საქართველოსთან. 7 სახელმწიფოს ეყოლება ამიერიდან პროკურორი ევროჯასში. დღეს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ საქართველოსთან თანამშრომლობის ძალიან კარგი პრაქტიკა არის ჩამოყალიბებული და საქართველო ევროჯასტისთვის, ისევე როგორც ევროკავშირისთვის, სანდო პარტნიორია. ხელშეკრულება საშუალებას მისცემს ევროკავშირს, რომ ქართველ პროკურორებთან და გამომძიებლებთან ერთად იმუშაონ კიდევ უფრო აქტიურად სისხლის სამართლის საქმეებზე, როდესაც საქმე ეხება ტრანსნაციონალურ დანაშაულს. ხელმოწერამდეც ჩვენ ბოლო 4 წელია თანამშრომლობდით ევროჯასთან და 30-ზე მეტ საქმეზე გქონია წარმატებული ურთიერთობა. ეს ხელმოწერა საშუალებას მისცემს უკვე დამოუკიდებელ და იუსტიციის სამინისტროსგან გამოყოფილ გენერალურ პროკურორს და მის ოფისს საქართველოს მხრიდან, რომ აქ დაასახელოს ჰააგაში თავისი წარმომადგენელი პროკურორი. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოსა და ევროჯასტისთვის. საქართველოს ექნება წვდომა ევროკავშირის 28 ქვეყნის და მესამე ქვეყნების პროკურორებთან და პროკურორების გლობალურ ქსელთან, რომელიც 46 ქვეყანას აერთიანებს. ევროჯასთან ერთად უფრო ეფექტიანი იქნება ბრძოლა ორგანიზებული დანაშაულისა და ტერორიზმის წინააღმდეგ. ამ ხელშეკრულებით ჩვენ ვიღებთ სანდო და მნიშვნელოვან პარტნიორს. დღევანდელი ხელმოწერი ძალიან ოპტიმისტური სტურათ არ განწყობილი. საქართველოს უერთდება ევროჯასტის იმ დიდ ოჯახს, რომელიც ერთობლივად ევროპის ფორმატში ახორციელებს ტრანსნაციონალური დანაშაულისა და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. ეს არის უდიდესი შესაძლებლობა საქართველოსთვის, გამოიყენოს და მიიღოს ყველა ის რესურსი, რომელიც ამ ორგანიზაციაში თითოეულ წევრს გააჩნია ტრანსნაციონალური დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის, და მეორე მხრივ არის უდიდესი შესაძლებლობა გაფართოვდეს ამ ბრძოლის გეოგრაფია, როგორც ვთქვათ, რეგიონალური კუთხით, ასევე შავი ზღვის აუზის ქვეყნების მიმართულებითაც. ევროჯასთან საქართველო 2012 წლიდან თანამშრომლობს. დღეს პრესკონფერენციაზე პრეზიდენტმა განაცხადა, რომ საქართველო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წევრია და მუშაობის კარგი პრაქტიკა ჩამოყალიბდა ორგანიზაციასა და საქართველოს შორის, და ახლა უკვე დღევანდელი ხელშეკრულებით ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო მეტ დამატებით შესაძლებლობებს აძლევს ორგანიზაციას და თავის მხრივ ახალ ბერკეტებს საქართველოს. ნარკოტიკების